Kartulma სასამართლომ ოპოზიციური კოალიციის წევრი თაღლითობაში დაადანაშაულა და დაუსრებლად 6 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა ინფორმაციას რადიო თავისუფლება ავრცელებს. გამოძიება აცხადებს, რომ მელიქ რაისიანი 2007 წელს ადგილობრივ მოსახლეს $24,000 ზალავდა და სანაცვლოდ პირდებოდა, რომ დაეხმარებოდა მას გადასახადებისგან თავის არიდებაში. სასამართლომ რაისიანს, რომლის ადგილსამყოფელიც ამ ეტაპზე უცნობია, ჯარიმის სახით $6,000 დააკისრა. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ რაისიანს მხოლოდ მას შემდეგ დააზდეს ბრალი, რაც ის ოპოზიციურ კოალიციას შეუერთდა.